Tarașe pe sebe bechete, ba, parul lui Ceanet, are bizgar, celeba standa, ca și robit politic, o seps, șoris, chetina, diba, idze mușa, opsam tema, zis, și mă buet de ba, pilda, pereteci. Am asupra cauciurilor, pentru am denumit Cristi Nica Melia, sunt dacă cauciurile puc în atârsta, a sebe masala, stromelit, ghiuli, alasania, sunt dacă cauciurile bit gaucelda, cei de bait patru, martorii partia, șinar, sam, ceana terapis, sadavos arhdis, autentic uroba, sadavos arhdis, mi-u hadau din țarom, cam o zi bararis, ați rebuli, am ceana terapis, sunt dacă cauciurile bit, autentic uroba, dat genili araris. Să gutori cu un sinandec, psoli sarati magaliti arsep. Să sinom, oela periem, hăvet, manez, da, mă picrofru, carcoul, gamotul, ebulir, goli, ai am vitare bașir, omelis, axers. Proceseps, ghiuli, alasaniam, sagmoț, armate, bicieus. Practicul, tahal sara per sara, mbops. Magram este așcarat, este mați în arasdor samosula. Asero, da, irispirebe, sagmoț, ceau, faza și gada. Da, შეიძლება ამან სერიოზული გავლენა მოახდინოს საერთოდ არჩევნების ჩატარება ჩატარების თემაზე. Ეხლა წავიდა ჩანაწერებით ბრძოლას და მაგალითად შესაძლოა იყოს ამდაგვარი ვერსიაც, თუკი ნიგალურ მელი არ ერიდება საკუთარი ლიდერის სატელეფონო საუბრებში იგინებას, მაშინ რატომ არ შეიძლება რომ მისი მხრიდან იყოს ის კადრები, ის ჩანაწერები გავრცელებული რაცო გუში. Vepinop, ეს არის მათი შიდა ბრძოლები, მაგრამ ეს აზიანებს, რა თქმა უნდა, ქვეყნის პოლიტიკურ ველს. Როგორც ჩანს, ნიგა მედია იმალებოდა იმისთვის, რომ საპასუხოდ არ თქმა განეხორციელებინა და ცხადია ისეთივე უღირსი და ბინძური მეთოდებით, როგორც ეს ნაციონალურ მოძრაობაში შეჩვევია, თავხრი ცხადია მათი მხრიდან არაფერი არ იცვლება, უბრალოდ თუ აქამდე ცდილობდნენ, რომ ჩვენი ქვეყანა დაეზიანებინათ, ეხლა მხოლოდ ერთმანეთსა და საკუთარ თავებს აზიანებენ, ვფიქრობ მედია ორი კურდულის დაჭერას ცდილობს, ერთი მხრივ სააკაშვილისა და მენაბიშვილის პატრონებს ეუბნება, რომ ეს ადამიანები ამავდროულად რუსეთის ინტერესებს ატარებენ, მეორე მხრივ ამით ცდილობს უპირატესობა მოიპოვოს პარტიაში დაგეგმილ არჩევნებზე. Ceheba partia, strobocat, ეს ბრალდებები ეხება, რომელიც ახლა მოისმინეთ, მართველი გუნდის ლიდერების მხრიდან და რომელსაც ეხება უშუალოდ ის მასალები, რომლებიც ვრცელდება ბოლო დღეების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო გუნდის ლიდერმა ხატია დეკანოიძემ ცოტა ხნის წინ პარლამენტში გააკეთა განცხადება და ამორალური უწოდა ამ ჩანაწერების გავრცელებას. ის არაკონკრეტებს თუ ვის ინტერესში შეიძლება ეს შედიოდეს ან ვისი გაკეთებული შეიძლება იყოს, ეს ავარაუდო დანაშაული. Tumsa fatia de canoiți am văzut promesarii sa moraluri de păcănă și unde da surde cu canonul parului măsmenea micura de bis practica da am formit sa cme bis garceva naționalul modraopis scoate evrepicim ați hade ben da aici are pare batrom am misucan gaz sa hăfri ca usap hobi sam sa curi romlis mizani țarii sertoari Dacă nu lovi ședana, s-a zocat doi pași, da, asebe naționalul modrau pași, partia și s-a dat sahla, nici nu lovani politicului de parte, ulim procese pe bimbinare ops. Nebismieri ჩანაწერის გავრცელება, მოპოვება და მათ შორის შემდეგ ამ ჩანაწერზე და ჩანაწერის შინაარსზე მსჯელობა ჩემთვის არის ამორალური. Ნებისმიერი ჩანაწერი, ნებისმიერი მიმართულებით, ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ადამიანის მიერ გავრცელებული. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩანაწერები როგორც პოლიტიკური ბრძოლის იარაღი და ფარული თვალთვალი და მიყურადება უნდა დასრულდეს და ეს უნდა იყოს ამორალური და დასჯადი მათ შორის ხელისუფლების მიერ. Ამიტომ მე ამ ჩანაწერსაც ისევე როგორც წინა ჩანაწერს უწოდებ ამორალურს, ყველანაირ ჩანაწერს, ეს არის სკერი და პოლიტიკურად ყველაზე უფრო მიუღებელი და რა თქმა უნდა შინაარში და მსჯელობაში შესვლა თუ რას ვინ ამბობს ჩანაწერებში ჩემთვის არის მიუღებელი. არ ისვენებს სუსი და არ ისვენებს ქართული ოცნება და აგრძელებენ აი ამ ფაბრიკაციების გამოგდებას. ეს არის რა თქმა უნდა ივანიშვილის რეჟიმის და ჰაკიმ-ფაშას ხელწერა, ამიტომ რა თქმა უნდა
და არც შინაარში არ უნდა შევიდეთ ამ აუდიო ჩანაწერების განხილვაში და უბრალოდ უნდა ვთქვათ რომ ეს არის მორიგი, პროვოკაცია, ფაბრიკაცია, რომლის ერთადერთი მიზანი არის რომ რაღაცა გაურკვევლობები შემოიტანონ საზოგადოებაში. ეს ქვეყანა სამწუხაროდ არის ორი ერთმანეთზე გადამტერებული კაცის ტყვეობაში. აქ იგულისხმება მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი. უბრალოდ ამოვიდა უკვე ყელში, გადით ქუჩაში, გააჩერეთ რიგითი მოქალაქეები და კითხეთ მათ ზოგადად რას ფიქრობენ ზუსტადაც აი ამ ნაცკოცურ ტანკოზე. მე ზოგადად მიმაჩნია რომ ჩვენ ზედმეტ ყურადღებას ვაქცევთ ფარულ ჩანაწერებს, რომელიც არც ავთენტურობა, არც კონტექსტი, არც საფერი არ ვიცით და მე მთელი პოლიტიკური სპექტრი და მედია მინისტრები დაახიალებს ამ ჩანაწერებს და სხვა ნებისმიერი თემა იფარება რაც ქვეყანაში ხდება. მე მიმაჩნია რომ ეს ჩანაწერები ზოგადად ასეთი ტიპის ინტერესებს ემსახურება და რაც უფრო ნაკლებ ყურადღებას დაუთმოს ჩვენი პატრიოტული მედია, პოლიტიკოსები და საზოგადო მოღვაწეები ამ თემას უკეთესი. ის განმავლობაში გავრცელებული მასალებიდან არც ერთი ავთენტიკურობა დადგენილი არ არის, გამოძიება არ დაწყებულა, ყოველ შემთხვევაში საჯარო დამის შესახებ არც ერთი გამოძიება უცხება, ეს არ გაუცხადებია. მე საზოგადოება შევახსენებ, რომ რამდენიმე დღის წინ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარესთან იკამელიასთან დაკავშირებული ჩანაწერი გავრცელდა, უკვე გუშინ კი რუსთავი ვერმა გაავრცელა გიული ალასანიასთან დაკავშირებული ჩანაწერი.